მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ რისტი და დღეს ჩვენ გვექნება ესეთი ვიდეო PUBG Mobile-ზე, როგორც იცით PUBG არის დებუდა, რის გამოც ძალიან დიდ ბოდიში ხდით და ეხლა იდება და შევქმენი ახალი აკაუნთი. ახალი აკაუნთი, სადაც ვარ ჯერ მე-11 ლეველზე და მალე ძალიან მალე ვითამაშებ და ძალიან მალე ავალ 20 ლეველზე და მაწერია TB4X. TB4 და შემდეგ მოკლედ, სანამ ვიდეოს ყურებაზე გადახვალ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ვიდეოები. მეგობრებო, ხვალ შეიძლება დაიდოს ჩელენჯი, ან წიწაკის, ან წიწაკის, ან წყლის. ნუ ჯერჯერობით არავისთან ერთად, იმიტომ რომ მაინც როდესაც ჩავალ უკვე სახლში მერე შემოგთავაზებთ მეგობართან და მეგობრებთანაც ერთად. ხო და 30 გამომწერზეც ვლოგი რა ჩვეულებრივად ვლოგი ელოდეთ 30 გამომწერზე, იმიტომ რომ 20-ზე ვერ დაიდო. კარგი. თაკ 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 თაკ. თაკ, აქ ვერ ავდივარ და შეიძლება როგორმე ავიდე? ვერა მე ვერ ვშვები, მაგრამ არა უშავს. მოდი აბა აი აქ ავიდეთ. აი არ მინდა არსად ასვლა. აუ ნახეთ მეგობრებო რა მაგარი პრიკოსკა მაქვს პროსტა ეხა. აუ ის თუ არის რომ მოშვები აი სწრაფად არ ვშვები და ამიტომ უნდა გავასწორო რაღაცა. რაღაცაზე მაქვს ხელი ვაჭვავ დაჭერილი. იმედია ჩემი ხმა კარგად გესმით. ვაპირებ ეხა კიდე ყურსასმენების ყიდვას, ნელ-ნელა მინდა მოვიხავთ. დიდი ყურსასმენები რო იქნება, რათა უფრო კარგად გესმოდეთ ჩემი ხმა და არა აბურული და რაღაცის. აი, მოდი მეტი დავაზეითოთ. მოდი ვეთანხმდები აი აქ ახლო სახლებს, რადგან არ მინდა მაინც ისეთია რომ ძალიან ბევრი ეშვება და ძალიან ბევრჯერ დაბალ ლეველიანი რო ვარ, ძალიან ბევრჯერ კლავენ. აუ, აქაც არანაკლებ დაეშვა ხალხი, მაგრამ მე წავალ აი აქ დავეშვა. სად მიდიხარ? კარგი, მოდი ახლა წავიდეთ. ჩქარ, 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 არ შეიძლება დრო არ იქნეს დროს. აუ, ის შევიდა უკვე. კაი, კაი, წადი, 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 დრო არ იქნეს, მიდი. შევიდეთ ახლა სახლში და დავლოცოთ რამე. თუ აღმოვაჩენთ, ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის პირველ რიგში იარაღს. დანარჩენი რაც გინდა ის იყოს. მთავარია I need a scope. ოპა, უკვე მგონი ვექტორი, ხო? კაი, კაი, I need a scope. სკოუპი ჯერ ვისაჭირდება. აი, ესე და აი, აი, აი. უი, მე რატომ ავიღე? აი, იმის ტყვიები და იმისი. სკს და იმი. მოდი გადავაგდოთ ვექტორი, იმიტომ რომ ესე ერთ და იგივე დროს ვარ. აჰა, მოდი ახლა ავიღოთ წამალია თუ ბინი რაღაცა, არ ვიცი კარგად. ავიღოთ რაღაც, ხო? აი ესე ავიდეთ ახლა ზემოთ, დავლუთოთ. ოპა, M4, M4. არა, M4 მეგონა. აი, არა უშავს, მაინც M16-ია, მაგრამ არ მინდა M16. ავიღოთ მისი ყოველი შემთხვევისთვის, მაინც წავაყრეთ ეგრევე, მოდი მოვყიდე ეგ ეს. გადავიდეთ ახლა აი ამ სახლში და ვნახოთ თუ რეები ვერ ედება. აი მეგობრებო, ამას ვიღაც ხმა მოუწევს ძალიან. არა, არა, ამის არა. რაღაც არის ისეთი ხო, რაღაც რო იღებ რაღაცნაირად ხმა ყურში იმის სიამოვნებს. კაი, ვიღაც გამწარებული ისვის, თან ჩვენს აქ აი იქ აყარეს. მოდი ავიღოთ დპ, კარგად, კარგა, მაგრამ მიყვარს დპ. არა, დპ იმდენად არ მიყვარს, უბრალოდ მან კარგა საკაიფოდ ვკლავ რა ხალხს. სასე ნოკე, დავნოკეთ. აი ჩვენი ანს ესრო და მოკლედ ეს ბოტი და გზით ვერ მოკლა, არ ვიცი, 13 საათი ესრო და მართლაც ბოტია, ბოტი იყო, კი ეს ბოტი იყო. ესე იგი, ჩვენიანი მგონი გასულია, თუ რა ჭირს? კარგი, არ მაინტერესებს. მოდი ავიდეთ ახლა ჩვენ და ამას რეები ჰქონდა, დავლუთოთ. აუ, სად ჯანდაბაშია, კი არ ვიცი, ბაჩე. აქ არის სადღაც. აუ, ესენი ხო არ მივიდნენ. აა, აგერა. აუ, სად წასულა ეს ჭიაღო? ავიღოთ ახლა ესენ, აუ, UMP, არა, UMP არ მინდა. ტყვიები ახლა, ტყვიები იმან აიღო? კაი, არ მაინტერესებს. აი, მოდი ახლა წავიდეთ კრასბარგში კი არა და მიდისთენში, არა, არ მინდა, ჯერჯერობით. წავიდეთ ახლა სხვაგან, მოკლედ ჯერჯერობით გვაქვს ერთი ქილი ჩვენ, მეტი ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ ეგ არა უშავს. და კარგი, ვნახოთ ახლა რა იქნება. აჰა, ყველაფერი არის კარგად. აი ესე მივასებ, აი ესე რომ ნახე, ნახე, მაგარი, კარგი. წავიდეთ ახლა, აუ მეგობრებო, ძალიან მინდა ჩემი იმის დაბრუნება აკაუნტის, ანუ ეს რაღაცის გამო წავშალე, კიდე წავშალე და კიდე მოვწერე და რაღაცის გამო ანუ მინდა რა ის ჩემი აკაუნტი, მაგრამ არა უშავს, მალე იმედია მალე ვარ 32 ლეველზე, ანუ 32-ზე წინათ და ამდენ ლაპარაკში დროპი ვარდება მეგობრებო. ხედავთ დროპი. ო აი გენაცვალებ რა, აი რა მჭირდებოდა. M24, იეს, მაგარია, გავიხარდა ძალიან M24 მე ჩითავ ძალიან ხშირად. ოპა, დროპი ჩვენთან ახლოსაა, ბარემ მივიდეთ. მაგრამ იქ ეხლა 1000 კაცი მივა, მე დარწმუნებული ვარ და ამიტომ ჯობია შორიდან ვუყუროთ და ვინც მივა ეგრევე ჰეჩატი. კაი, ესე იგი ეხლა ვნახოთ რა არის აქ. ძალიან შეწაული არ იყოს, იმიტომ რომ ჩემი ხმა მინდა რომ კარგად ისმოდეს. ოპა, კარგი, მივიდეთ ეხლა იქეთ, წავიდეთ. აუ, დროპი სად ვარდება? თან შეიძლება ზონაც წამოვიდეს. ვაიმე, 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 ბოტი. რა, ბიჭო, ერთი ტყვიით დავნოკე, მართლა ბოტი. ეხლა ფრთხილიც უნდა ვიყოთ ცოტა აქ. ერთი საათი რას მიმიზნევთ, ბოტებო რა? ისროლეთ ეგრე, ყველას ერთი საათი მიმიზნევენ რა. არა, ყველა მას ეშვება რამე ისეთი იარაღი თუ აქვს და. ესეც დავლუთოთ, ორი. მოკლედ უკვე გვაქვს სამი ქილი. ოპა, 4x, 4x, 4x დავამაგროთ ამას. ესენი გადავყაროთ ზედმეტი. კაი, ესენი დავიტოვოთ მაინც. 2x გადავაგდოთ, 3x დავიმატოთ, M4 რო შეგხვდეს. აი, მგონი შეგხვდა. არა, სკარალი შეგხვდა, მაგრამ კარგია. კარგია კაც ხო აბა, ცუდი არ არის. სკარალი ხომ არ ავიღო. სკარალი ხომ არ ავიღო. აი ნახეთ, 4x დამატა ჩვეულებრივად შევა, არც იმას შევა, არც არაფერი, აი. ოპა, აქ MK. კარგი, ჩავიდეთ ახლა ქვემოთ. ჯერ რამდენი წუთიანი, ჯერ 8 წუთიანია. თუ გინდათ რომ უფრო დიდხნიანი ვიდეოებიც მოიხოდოს, აუცილებლად ლაიქი დატოვეთ. და უკვე Brawl Stars-ის და PUBG-ს standoff-იც გადავიღე. მაგრამ ხმა ცუდად ისმოდა ჩემი და ვეცდები გამოვასწორო, კიდე დაიდება standoff-ის ვიდეო და კიდე სხვა ვიდეოებიც მინდა, სხვა თამაშებზეც მინდა რომ დავდო. ვაიმე! კარგი, არაფერი. MK47 მუტანტ M700 გაქვს კიდე. ალბათ მეგობრებო ცოტა გაგიკვირდებათ ტყვიები, ნახეთ რამდენი მაქვს პროსტა. მაგრამ ეგ არაფერი, მოკლედ. კაი, რეებია დალში აქ შემდეგი არაფერი, კაი, ავიდეთ ზემოთ. აქ ხო არ ვიყავით ჩვენ, არა, არა, ოპა, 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 ეს მჭირდება. მგონი სავსე მაქვს ის. 2x ვინ აიღო? ეს აიღო. აუ, ტელეფონი შენაკლები მაქვს. სულ მეგობრებო, ვიდეო ცოტა ტელეფონი იმდენად დამჯდარი მაქვს, მაგრამ ვიდეოში მაინც არ მიშლის ის რა. ეს ＡＫＭ იქნება, ვექტორი. თან არ აქვს იმისნაირი ტყვიები. კაი, სად ჯანდაბას ჩამოვაგდო დროფი? ოპა, აგერ არის დროფი, წავიდეთ, იმედია კიდე იმენაირად არ. იმედია არავინ არ დაგვასწრებს დროფთან, თან ზონაც უკვე ჩვენთან ახლოსაა. უიმე ის მე ცოტათი კი ახლოსაა, მაგრამ ზონა თუ არ შეგვიშლის ხელს, აი ვიქნები ძალიან დიდი მადლობელი და იქ თუ AWM იქნება ავიღოთ, მაგრამ თუ არ იქნება AWM-ის ნაირი რამე იარაღი. ოპა, აწითლდა, იქ აწითლდა, აყვავდა. ოპა, კარგია, ზონა ცოტა გვეწია. რისთვის გვაქვს ეგერ ის მოტოციკლეტი? გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, ჩავსკუპდებით, გადავირტყავთ. დავქოქავთ და შეუბირავთ, რასაც ქვია მაგარი სიჩქარით. საკაიფოდ. აბა ეხლა ჯანდებებია ვნახოთ. ოპა, აუგი მაგარია, აუგი ძალიან კაია. გადავაგდოთ ეხლა რაც არ გვჭირდება, ეს უზის ეს არ გვჭირდება, აიღეთ ეს. წავიდეთ ეხლა მოტოციკლეტით ობა, აუგი მგონია მოთხზე მაგარია, არ ვიცი ზუსტად. ეხლა ჩვენ ვართ ძალიან კარგად ფორმაში, სამლეველიანი ქუდი, 64 აუგი. კი, ხო, ანუ ვინმე რო თავს დავიცავთ რა, ვინმე რომ შემოგვიტიოს, იმედია ძალიან ეხლა ძალიან ბევრად ჩემზე დიდი ის არ იქნება ლეველი. თალევიკში პასტაიანას და ისედაც, ანუ თუ გინდა დაბა ლეველიანი იყო, მაინც პროები შეგხვდება, შეიძლება და ხო რა, მოხპლან, მე მას მომკლეს. არა მარტო მაგაში, იმაშიც მომკლეს. რომ შემხვდა. მაგრამ ის მგონი უბრალოდ თვითონ თამაშმა მონახა, რომ ესეც დაგიბრიდავენო მგონი რა, არ ვიცი ზუსტად. კარგი, აუ, აქეთ სად მოვდივარ, მეც მაგარი ვარ. ეხლა მე უნდა ვიშოვო ისეთი რამ და ჩავისვა ეს კაცი რა. ეს ჯიგარი. მოდი აქ, მოდი, აუ, დროზე დაახლევი. ვა, საკაიფო მოტოციკლეტია. თუ მატოციკლეტი ხო არა აქვს მნიშვნელობა. კაი, მიდი, ოპა, მგონი ბოტი ისვრის. რაღაც ბოტები ხვდება ეხლა ჩვენ. Your teammate, ჩვენმა სიანმა დანოკა ტიპი. თან ბოტი იყო, ეტყვი. კარგი, მოკლედ ვართ აი ეხლა ესე, ჯერ 12 წუთიანი, კაია. 6 კაცი არის დარჩენილი. 6 კაცი არა, ჩვენს გარდა 3 კაცია დარჩენილი და ისე 6 ჩვენიანად, მაგრამ მე ჩემიანებს ეხლა არ ჩავთვლი და ამიტომ 3 კაცია რა, ესე ჩავთვლი. იმიტომ რომ ჩვენიანი, ანუ სამი კაცი ყავს და საბრედი რა, ანუ სამი კაცი არის ჩვენი მოწინააღმდეგე. 3-3-ზე ვართ. მაგრამ შეიძლება ის სამნი არ იყვნენ ერთად. თუ არ იქნებიან, მით უფრო უკეთესი ჩვენთვის. ოპა! მეგობრებო, კაცი გამოჩნდა, ეხლა კიდე გამოჩნდება, იმიტომ რომ ზონა საკმაოდ დაპატარავდა, კი, აი ნახეთ, ყველგან გარშემორტყმული ზონაა. შორს არც ერთი არ არის და ეხლა აქ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად მშვიდად, იმიტომ რომ წეხან გამოჩნდა ერთი ადამიანი. აი იქედან სროლაა. კაი, თაქ პროსტა რა. ის კაცი სად ჯანდაბაში წავიდა ეხლა რა იყო აქ. აი ესე გადმოჭრა გზა იმ ნუბმა და სად ჯანდაბაში წავიდა ვიცოდე. გავიმარჯვეთ მეგობრებო, გავიმარჯვეთ, winner, winner, chicken dinner. ოპა, მე გამომდგინა. აი, ეგეთი იყო ჩვენი ჩვენს და გასაწევს ნახეთ. იმენა ბიჭო, იმენა ბიჭო, კაი გავიდეთ ახლა. გავედით პირველ ადგილას, winner, winner, chicken dinner, არ მინდა რა მათ თანგაწევიანებ. ეს აიღე რაღაც ჯანდაბა, ოპა 140 ის, ოპა მესამე როიალ პასი, და წინაზე რომელზე ვიყავი, მგონი 27 არ მახსოვს ზუსტად. ოიმე. გო, კარგი, ესე იგი რაღაც კარგი კი არა და კარგი რაღაც გო გასაღები. 1000 ისა ვიღეთ. აუ, ეს მგონია წითლად როა თუ რეკორდირის ნიშანი ისაა რა. თვითონ რაღაც წითლად იმაშვება მგონი. კაი, მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონებათ ვიდეო, აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, ასევე გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ. კარგი. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. ამით დავამთავრეთ. რა ვიცი, აბა. პაკა და ხვალ ჩელენჯს ველოდით.